კანფეტები ყოველთვის არის. ეს წარმოიდგინე 7 წელია საკვირაო სკოლაში კანფეტები არ გამოლევა. სანამ ღმერთი ინებს არც გამოილევა. და თუ კანფეტები გამოილია, ეგ იმის ნიშანი იქნება, რომ ჩვენ რაღაცას სწორად ვერ ვაკეთებ. რაღაცას გამოგეთ, ყოველთ არ გამოილევა. აი მაგალითისთვის ვიტყვი, რადგან ახლა სიტყვა მოიტანა, მე ამ საკითხზეც უბრალოდ არ ვაპირებდი საუბარს. თუ ადამიანი ძახში გაუფრთხილდება კურს, არ გადააგდებს, საკვებს გაუფრთხილდება, იმას არ გამოელევა საკვები. თუ ადამიანი იმ საკვებს, რაც ღვთისგან მოცემულია, არ გაუფრთხილდება და ან აი დავუშვათ, ყოველად გააფუჭებს, ყოველად გადაღვრის, იმიტომ რომ ეს დაძველდა და ახლა ახალი უნდა, თუმცა ის ძველიც კარგი იყო, მაგრამ იმას გადაღვრის, შეიძლება იმას გამოელიოს საკვები. იმიტომ რომ ღვთისგან მოცემულს არ უფრთხილდება. იმიტომ რომ ყველაფერი ღვთისგან არის მოცემული. ზოგჯერ არის, რომ ვიღაც ადამიანი წავა და ნაგავში გადაყრის პულს. მე რე გაჭირებული მიდის და იქეძებს. აი ზაბარებს შედალოცილო და მეც იმ გაჭირებულს, რა ძნელია გაჭირებული სწავლა. ან მაგალითად პური რომელიც დაუშვათ გუშინდელია, გუშინწინდელია. ზოგი ადამიანი პურს აღარ არის. არადა ერთი რო ჯანმრთელობისთვის ის უკეთესია, გუშინდელი და გუშინწინდელი. და მეორე კიდე პურის გადაგდება რანაირად შეიძლება. ჩვენ ახლა მივეჩვიეთ იმას, რომ აი ნაირნაირები გაქვს, მაგრამ აი ნოდარ დონბაძის ნაწარმოებები მეორე მსოფლიო ომის შესახებ დაწერილი. ნახეთ რა დღეში იყო ხალხი. წადიენატრებოდა ერთი ლუკმა, წადიენატრებოდა. ნახეთ როგორი ამბავი. და რო ყველაფერს ჭირდება გაფრთხილება.